ჩემი ამბავი ის არის, რომ მე ვარ დევნილი აფხაზეთიდან, უშუალოდ სოხუმელი. გახლავართ, ვცხოვრობ აქ ზუგდიდში, უკვე 24 წელი, მე 24 წელია რაც გადმოვედი იქიდან, მის მერე აფხაზეთი არც მინახია, აი აქამდე რო თუ მოვედი თორე, ვერც გადავდივარ საბუთის უქონლობის გამო. ძალიან მონატრებული მაქვს იქაურობა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მოხარულიც ვიქნებოდი საქართველო გამთლიანებული რომ მენახა და რომ მივაღწევდეთ ამას. ჩემი მდგომარეობა შეისწავლეს, მე ვარ სოციალურად დაუცველი, შენდება ზუგდიდში ბინები და უნდა მივიღო, ამის იმედი მაქვს. რაც გალია ისაა სოხუმი ჩემთვისაც და რა თქმა უნდა ამ ენგურ ხიდის იქეთ უკვე ჩემი სამშობლო აქვეა. საქართველო საერთოდ ჩვენი სამშობლოა, მაგრამ იქეთ იქ დავიბადე, იქ გავიზარდე, იქ ავიდგი ფეხი, ენა, ყველაფერი და გალი, სოხუმიო, ჩამჩირე მე ამათ ვერ გამოვყოფ. გული შემსტკივა რაც სოხუმლებზე, ისეთი გული შემსტკივა გალელებზეც.